მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. გუშინ 18 ფებრუარს პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ თანამდებობა დატოვა. როგორც მას საგანგებო დღამართულ ბრიფინგზე აღნიშნა, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ლიდერის, ნიკა მელიას დაკავებასთან დაკავშირებით მან მართულ გუნდთან ერთობლივ აზრს ვერ მიაღწია. თუმცა მანამდე რამდენიმე დღის განმავლობაში თბილისში პარლამენტის შენობის წინ საპროტესტო აქციები მიმდინარეობდა. აქციის მონაწილეები აპროტესტებდნენ ნიკა მელიასთვის სადეპუტატო მანდატის შეჩერების საკითხის განხილვას. Ამ აქციაში მონაწილეობდა და მონაწილეობს ევროპული საქართველოს ბორჯომის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე ბატონო ბაქაშიძე, რომელიც ასევე არის ბორჯომის საკრებულოს წევრი. მოგესალმებით ბატონო ბაქარ, მადლობა რომ გვერთვებით გადაცემაში. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მივესალმებით ეს მაყურებელს. ბატონო ბაქარ, გუშინ განაცხადა ყოფილმა პრემიერმა გადადგომის შესახებ და ამ დროს თქვენ ალბათ აქციაზე იმყოფებოდით. ელოდი თუ არა გახარიას ასეთ გადაწყვეტილებას? Rogi trat velo nagulatar velo de kushidel gakharias gadasqvetilebit salsakhat da aghiara asitvat gakhariam kushidel ganzkhadebit rom nikamelias deputatis mandatis shechereba aris politikuri da politikurat ipo asukor angazhirebuli da politikuri mimartuleba konda amas nikamelis da melias dakavebas რომ ვერ შეთანხმდნენ, ესე იგი, უსასამართლო გადაწყვეტილება და კაცი დასაჭირია პოლიციაფოს და გუნჩი მარტო გუნჩი ხილებოდნენ და პრემიერმა ვერ მიაღწია ამ გადაწყვეტილებას, ეს კაცი არ დაეჭირა და ასე როგორც თვითონ ათქვა, რომ შეტობიანად ყოფილიყო, მაგას ვერ მიაღწია და გუნდის მეორე მხარე წინააღმდეგი იყო და მეორე ნაწილმა დაჯაბნა, რომელიც წინააღმდეგი იყო, ფაქტიურად აღიარა, რომ ეს ყველაფერი იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება და პოლიტიკური ნიშნით არის და სასამართლო არ არის დამოუკიდებელი. როგორ ფიქრობთ, ამ გადაწყვეტილებით პასუხისმგებლობები აიღო 20 ივნისის ღამის, ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი იწერებოდა ამასთან დაკავშირებით, რომ მისი ეს გადადგომა იყო ერთგვარი პასუხისმგებლობის აღებაც იმ მოვლენებთან დაკავშირებით? 20 ივნისის მოვლენები, რა თქმა უნდა, დარჩება ლაქად. ლაქა არის გახარიას კარიერაში და ცხოვრებაში, ასე ვთქვათ, თვალთხარიათ დარჩება საქართველოს ისტორიაში გახარია 20 ივნისის პერე. ვერ შეცვლის იმ დანაშაულს და იმ ქმედებას, რაც იყო 20 ივნისს. თუმცა ესაც 20 ივნისის გაგრძელება და 20 ივნისის ნაწილი არის ნიკა მელიას, ასე ვთქვათ, გაწირვა პოლიტიკური ნიშნით. ჩვენ კარგად ვიცით, რომ ნიკა მელია არც თუს აპირებდა და არც არაფერს და მაგ ბრალდებით არის ახლა ეს ამბები გამოწვეული, რაც არის 20 ივნისზე. პასუხისმგებლობა აიღოს, ვერ ვიტყოდ უბრალოდ, გაექცა პასუხისმგებლობას, რომ გაორმაგებულად და ორჯერ თვალთხარია არ ყოფილიყო და შესაძლებელია ისიც იფიქრა, რომ ხალხის თვალში რაღაც ავტორიტეტის დანაშაული გამოასწოროს, რაც 20 ივნისის დანაშაული იყო, მაგრამ 20 ივნისის ქმედებას თუმცა ახალგაზრდების თვალით დათხრას, თუმცა გავრილოვის ჩამოსვლას და პარლამენტის თავმჯდომარის სავარძლიდან სხდომის წაყვანას, ასე ვთქვათ, მაგ დანაშაულს, მაგ იმას ვერ გადაფარავს, ვერ შეცვლის ვერანაირი ქმედებით. და ეს ყველაფერი გამოწვეულია ამ თავრობის, ჩვენი ხელისუფლების უსუსურობით და გაურკვეველი ქმედებებით. პატრონ ბაქარ, თქვენ ხართ ოპოზიციაში და ახსენეთ, რომ მოულოდნელი იყო გახარიას ესეთი გადაწყვეტილება. რამდენად შეცვალა როგორც ოპოზიციის გეგმები, ასევე მართველი პარტიის გეგმები, თქვა გახარიას გადადგომა? ვიცით, რომ გადადგომიდან რამდენიმე ხნის შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტრომ განცხადება გავრცელა, რომ გადაიდო, ასე ვთქვა, მელიას დაკავების ამბავი. შეცვალა ამან ოპოზიციის და მართველი პარტიის გეგმები მისმა გადადგომამ? ოპოზიციის გეგმები როგორც ასეთი არ შეცვლილა, იმიტომ რომ ჩვენ ისე გავართ ნიკა მელიას გვერდში და დავდგებით და დავიცავთ, დროებით შეჩერდა, ასე ვთქვათ, ხო, აღსრულება დაკავების და ქართულ ოცნებაში ამ ქმედებით დასუსტდა, გამოჩნდა ხალხის პოზიციის, გამოჩნდა დღევანდელი ხელისუფლების სახე, რომ კიდევ ვიმეორებ, სასამართლო არის დამოუკიდებელი და ერთი კაცის ჯიბეშია ყველაფერი, გახარიეს ქმედებით კიდევ სულ თავდაყირა დადგა და აგერ ვითომ და
წასული პრემიერი ივანიშვილმა უცებს რაღაც პრემიერის გადადგომა ნახევარსაში თავის კადრი რომელიც მის ხელის ბიჭი არის და რადიკალურად გამოირჩევა ოპოზიციის მიმართ ღარიბაშვილი წარადგინეს კანდიდატად პრემიერის ასე რომ კანდიდატურაზე კიდე ვისაუბრებთ წეგან ახსენეთ რომ თავდაყირა დადგაო ანუ ამან პოლიტიკური სიტუაცია რეალურად არის ამ როგორც მართლ გუნდში იგივე ქვეყანაში ან მისი გადადგომა, მისი განცხადებით გადადგა, იმიტომ რომ დასტაბილურებული იყო რაღაცა მდგომარეობა ქვეყანაში. ამან უფრო ხوار გამოიწვია ის, რომ პოლიტიკური ვითარება აირევა. არეულობა, როგორც ასეთი არეულობა არ გამოიწვია, არეულობა არ იქნება, მაგრამ საერთაშორისო ელჩები იქნება თუ ისა, ჩვენ დავინახეთ როგორ ხარდაჭერა ევროკავშირის ქვეყნების ელჩებისგან ნიკა მელიას და ყოველ შემთხვევაში დასავლეთიდან რა თქმა უნდა ამაზე ამოვაწნახი და იყო რამოდენიმე განცხადებები კონგრესმენებისგანაც და დიპლომატიური კორპუსებიდან რომ ეს გადაწყვეტილება არის პოლიტიკური და არის ერჩევითი. ბატონო, უკვე მეორე დღეა საუბარია იმაზე რომ ანუ საუბრობენ რამდენ სწორად მოიქცა გახარია ყავს მას მომწონებლების ყავს დამწონებლების მის გადაწყვეტილებას. მე მინდა ხო მოვისმინოთ გადაცემაში საზოგადოების აზრი, ახალციხეში გამოკითხულების აზრი და შემდეგ უკვე დაუბრუნდეთ ისევ საუბარს. მან მაინც ერთი კაცი წვეცდა. მნიშვნელობა რა აქვს მანდ? გახარია იქნება, ღარიბაშვილი იქნება, წულუკიანი. მნიშვნელობა რა აქვს მაგას? თქვენ ცისით ვინც არის ეს ერთი კაცი, ხო? ბედნიერი ვარ. ახალ მაგ გადადგა. ღარიბაშვილი კიდე ჯობდა მაგას. მე მგონია ღარიბაშვილი უფრო პრინციპული პიროვნება ვიდრე გახარია. მე კარგად მახსოვს როცა თვითონ პრემიერი იყო მაშინ. ესეთი ჰქონდა განაცხადები რომ იგრძნობოდა რომ უფრო რაღაც შემტევი პიროვნება ჩამდა. აი ძალიან გული დამწყდა, კაი პიროვნება იყო, ძალიან კაი ადამიანია. აუ, ეგეც კაი ადამიანია. მე მგონია ნორმალური გადაწყვეტილება. რა ვიცი, ის მოხწონდა ჩვენე ყველას ეხმარებოდა გაჭირვებულებს რამესაც. რა ვიცი, ახლა ახალი თავრობა რას იზამ. ის უნდა ყოფილიყო, მაგრამ რა ვქნა და ახლა აი გადადგა და თვითონ თქვა, რა ვიცი. არ ვერევე მაგას ეგ. ეგ წავა სხვა მოგო. მაინტერესებს თქვენთვის ბატონო ბაქარი, რამდენად მისაღები იყო პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილება, უკვე ყოფილი პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილება პოსტის დატოვებასთან დაკავშირებით. მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ გახარია უნდა გადამტარიყო 2019 წლის ოქტომბერს. როცა შინაგან აა წინწოდებული გავრილოვის ღამის შემდეგ. უნდა შეიძლება კიდევ გავიმეორებ ეს გავრილოვის ღამის გაგრძელება და იმის პროცესია დღევანდელი სიტუაციას და გადაწყვეტილებით ჩემი შეფასებით ნუ რა თქმა უნდა სწორი გადაწყვეტილება მიიღო და თან აღიარა კიდევ ვიმეორებ ეს ყველაზე მნიშვნელოვანია მიზეზიც განმარტა მან რომ ჩემი აზრი იყო რომ არ დაგვეკავებინა და არ დაეკავებინა ნიკა მელია და ამიტომ აიღო პასუხისგებლობა და გადადგა ფაქტია რომ აღიარა მან ეს პროცესები და რაც შეეხება გადადგომას, გახარია გადადგომას, დიდი ხანია გახარია გადასაბუთა უნდა გადამგარი. მაგალითად 12 თებერვლის გახარიას პასუხს თუ გავიხსენებთ მედიას და რა თქმა უნდა, მან თქვა რომ არსაწასვლას არაპირებ და უკვე ერთი წელია უმიდისო თუ ორი წელია ამაზე საუბარი, თუმცა მე არსად არ მივდივარო. 12 თებერვლი და თებერვლის შემდეგ დაახლოებით 6 დღეში ერთ კვირაში მიიღო გადადგომის გადაწყვეტილება. ხომ არ ფიქრობთ ეს იყო თავისი გადაწყვეტილება თუ ან საუბარი მიდის იმაზე რომ ეს არისო მისი გადაწყვეტილება და ეს იყო ასევე დავალება ასე ვთქვა ერთგვარი მისთვის. მე ვფიქრობ, რომ დავალება არა, შეიძლება იყოს უპირველესად იყო ისეც, რომ დაპირისპირება იყო შინაგან საქართველოსნებაში გუნში და გამოდიოდა ხმები ასე თქო პლანებოდა პოპაკობახიძის და ხარიას სხვადასხვა ჯგუფი და სათავისოდაც შეიძლება ითქვას, ხოლმე მე დაზუსტებით არ შევილი, ამაზე თქო, შეიძლება ითქვას, რომ ამ გადაწყვეტილებამ დააჩქარა და მის ასე თქო საშუალება თავის მართლების ხალხის თვალშიც ასე თქო გამოჩენილი იყო როგორც გმირი პრემიერი და ქვეყნისთვის თავდადებული და არასწორ გადაწყვეტილებას გაემიჯნა და გადადგა შესაძლებელია ესეც ყოფილიყო. უკვე რამდენიმე დღეა აქციაში მონაწილეობთ რუსთაველზე რამდენიმე ჩემთვის არის ცნობილი სოციალური ქსელებიდან
ფოტოები ნახეთ. მინდა გითხოთ, რა იყო აი ამ აქციის მონაწილეების მთავარი მიზანი? ნუ ეს იყო თქვენი მიზანი გახარიას გადადგომა, თუ იყო თქვენი მოთხოვნა ვადამდელი არჩევნების დანიშვნა? როგორ გქონიათ აი ეს ყველაფერი ახლა რაც მოხდა, თქვათ გახა პრემიერ-მინისტრის გადადგომა, ახალი პრემიერ-მინისტრის დანიშვნა, გამოიწვევს დაიწყება თუ არა ლაპარაკი ამ ყველაფრის შემდეგ ვადამდელი არჩევნების დანიშვნაზე? რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა მივიყვანოთ და ვაიცილოთ თავანდელი ხელისუფლება, რომ მიიღოს ეკონომიკური განაწყობილება და ქვეყანა ისედაც შეშული ქვეყანა უკვე ჭაობში არ გადაჭეხოს. რა თქმა უნდა, უნდა ჩატარდეს ვადამდელი არჩევნები, როგორც ალსახად საერთაშორისო პარტნიორები და სხვადასხვა დასავლური წარმომადგენლებიც ღიად გამოხატავენ ამ პოლიტიკურ პროცესებზე თავიანთ აქტს. ერთია, რაც ამბობთ, რომ უნდა ჩატარდეს, მეორეა, როგორ წარიმართება მოვლენები. მაგალითად, ღარიბაშვილის დანიშვნა, ხო, ამ პოსტზე დაბრუნება, ასე ვთქვათ, არის თუ არა, ვთქვათ, გზა იმისკენ, რომ შეიძლება გქონდეს, ვთქვათ, ვადამდელი არჩევნები, დაიწყოს მოლაპარაკებები ოპოზიციასა და მართლ ძალას შორის ვადამდელ არჩევნებთან დაკავშირებით. ერთია მოთხოვნა, მეორე შესრულება, ხო? რა თქმა უნდა, შესრულებაცა ისედაც საერთაშორისო პარტნიორების დახმარებით ოპოზიციის მოლაპარაკებით, რა თქმა უნდა, მივახციოთ ამ შედეგს. რაც შეეხება ღარიბაშვილის დანიშნას, ღარიბაშვილის დანიშნა ისევ გამოაჩინა, რომ პირდაპირ ბიძინა ივანიშვილის ჩიმის კაცი დასვა პრემიერ-მინისტრად და ბიძინა არსად არ დასვა. ხომარ გონიათ, რომ იგივე წრეზე მივიდივართ, იმიტომ რომ ხშირად საუბრობდნენ, რომ 2013-15 წლებში იყო უკვე ღარიბაშვილი და ახლა იგივე წრეზე დავტრიალდით. და ეს იყო ბიძინა ივანიშვილის მოთხოვნა, რომ წასულიყო გახარია და მოსულიყო თქვათ ღარიბაშვილი. რა შედეგს მოგცემს რეალურად? რას გამოიწვევს ეს ყველაფერი? შედეგს არაფერს არ მოგცემს. აგ ღარიბაშვილის მეორე წრეზე დანიშნა, მაგალითად ის ქართულმა ოცნებამ ფაქტიურად ამოძურა თავის შესაძლებლობები, კადრიც არ აქვს შესაბამისი კადრი, რომ ვინმე ნორმალური პრემიერ-მინისტრის კანდიდატი არ ყავს, რომ დანიშნა და მეორე მესამე აბრუნება თავდაპირველად სტარტ ახლა პრემიერად მოაბრუნეს წასული ღარიბაშვილი, იმიტომ რომ კადრი არ აქვს ფიზიკურად და ქართული ოცნების განსხვას არც უნდა ველოდოთ, იმიტომ მართლობა მათ არ უარგათ. და როგორ გითხრათ, გქონდათ ოპოზიციას მოლოდინი, რომ შესაძლებელი იყო ღარიბაშვილი დაბრუნებულიყო, თუ გქონდა თქვენი გათვლები, ვინ შეიძლებოდა ამ პოსტზე მოსულიყო და დაენიშნათ? ნუ ეს ისე უცებას სპონტანურად მოხდა, სიმართლე გითხრათ, არც კი ყოფილა მსჯელობა და არც კი ქონია მაგ თემაზე საუბარი. ახლა ჩვენ თავი ამოცანდა ამოცანა არის და იყო ნიკა მელია და ნიკა მელიას ასე ვთქვათ დაცვა. კი ბატონო, როგორ გონიათ, როგორ დაკომპლექტდება ახალი მთავრობა და დაუჭერს თუ არა პარლამენტი მას მხარს? რა თქმა უნდა, ერთპარტიული პარლამენტი არის და დაუჭერს, რა თქმა უნდა, რასაც რას უნდა ველოდოთ ახალი მთავრობისგან, ახლად დანიშნული მთავრობის წევრებისგან, ბატონო? ვაფშე საიმედო არაფერად თქვა უნდა უარესად კრიზისი, კორუფცია, მოგეხსენებათ პრემიერ-მინისტრი ვინც ნიშნება, ვინც იქნება პრემიერ-მინისტრი ცნობილი კახური კლანი და მის შინაგან საქმეთა მინისტრობის პერიოდშიც და პრემიერ-მინისტრობის პერიოდშიც მისი ცოლის ნათესავები და მე თურმე ცოლის ბიძაშვილი ნათესავი არა და ასე შემდეგ. წავა ნეპოტიზმი, კორუფცია და გაძლიერება რაღაც ერთ ჯგუფის ფინანსური ბოთხით. სხვა ქვეყნებსაც ასე კეთო, ნამდვილად არ იქნება, ნამდვილად ცვლილებები არ იქნება. და რას გეგმავს ოპოზიცია, ანუ გააგრძელებთ გამოსვლებს, ვთქვათ, როსთაველზე, თუ რა იქნება თქვენი შემდეგი ნაბიჯი, თუ აქვს ამაზე ნაფიქრი ოპოზიციას? ნუ რა თქმა უნდა, ჩვენ გავაგრძელებთ ჩვენ საპროტესტო აქციებს. რა თქმა უნდა, პირველ რიგში სადა ისე ნიკა მელიას დაცვას ამ სიტუაციიდან. რამდენი დღეა, რაც შეუერთდით ამ აქციებს და ეს ბორჯომის ორგანიზაციიდან მობილიზებულად წახვედით, ან როგორ მოხდა ამ აქციაზე შეერთება?
ჩვენ ახლა ძირითადად ნაციონალური მოძრაობის ოფისში ვიყავთ ხოლმე, სადაც ნიკა მელიაი იმყოფება, ნიკას დასაცავად. Да, ну, да, конечно, потому что я его организация, ჩვენი კოლექტივი, ჩვენ წევრებს შესაძლებელი აქვს მივდივართ ხოლმე პერიოდულად. დიდი ხანია გრძელდება ეს აქციები თქვენი მონაწილეობით. ან დიდი ხანია ჩაერთეთ. Ну, это საერთო ოპოზიციური აქციები და ლობიზმები და სტარდება, რა თქმა უნდა. ჩართული ვართ ევროპული საქართველო. და ბოჯომის ორგანიზაციას, რა თქმა უნდა. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, ბატონო ბაქარო ჩაგვერთე და ვისაუბრეთ ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური პროცესების შესახებ. მე მსმენელს და მაყურებელს ვეთქვი, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ბორჯომის ორგანიზაციის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე, ევროპული საქართველოს რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე ბაქარშირაძე, ასევე ბორჯომის საკრებულოს წევრი. მადლობას გიხდით ჩართვისთვის და გემშვიდობებით ჩვენს მსმენელს და მაყურებელს კი მომავალ პარასკევნდე ვემშვიდობებით. ნახვამდის.